ღონისძიებაზე დაასწრება საინტერესო მეწარმეებისთვის, ბიზნესმენებისთვის, აღმასრულებელი დირექტორებისთვის, მენეჯერებისთვის, შემოქმედებითი პროფესიონალებისთვის, სტუდენტებისთვის, სადაც და ჩამონათვალი ვრცელია, ცხადია, ღონისძიება არის ყველასთვის, ვისაც სურს ისწავლოს სხვის შეცდომებზე და დრო გაატაროს კარგ გარემოში საინტერესო ადამიანებთან ერთად. თუ რა სახის ღონისძიებაზეა საუბარი და რა მთავარი ბენეფიტები აქვს უკვე რიგით მესამედ, Impact Hub თბილისის თანადამფუძნებელი ქეთი ებანოიძე ისაუბრებს. ქეთი არაერთხელ ყოფილა ჩვენი გადაცემების სტუმარი და ძალიან გვახარებს მისი სტუმრობა ქალების ნარატივის არეალში. ძალიან დიდი მადლობა იმ ძალიან მნიშვნელოვანი ამბების მოტანისთვის, რომელიც მე წინასწარ ვიცი, რომ უნდა გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს. საინტერესო ღონისძიება Fuck Up Night. ძალიან მომწონს სახელწოდება. ქეთის აუცილებლად უნდა ვთხოვო უკვე ეთერში სახსნა და განმარტება სახელწოდებიდან ღონისძიებამდე. ცხადია, იმიტომ რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი და საინტერესო შინაარსი აქვს ღონისძიებას. დავიწყოთ სწორედ ამ კონკრეტული ღონისძიებით, ქეთი. მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ყოველთვის მომხნევებს ხომ ესეთ თქვენი სიტყვა. ჩვენ გვამხნევებს თქვენი მოსვლა ჩვენ სტუდიაში. Fuck Up Night-ი მართლა უცნაური დასახელებით არის ეს ღონისძიება, მაგრამ ეს არ არის ჩვენი მოგონილი ღონისძიება. ეს არის შეიძლება ითქვას, რომ საერთაშორისო მოძრაობა, რომელიც ტარდება 250-მდე ქალაქში მსოფლიოს მასშტაბით. რამდენიმე წელია ეს ღონისძიება მიმდინარეობს და აქვს ძალიან კარგი გამოხმაურება, ხშირად ალბათ ხსმენიათ ღონისძიებების შესახებ, სადაც მოდიან წარმატებული ადამიანები სხვადასხვა სფეროდან და ყვებიან თავიანთი წარმატების საიდუმლოს, ასე რომ ვთქვა. აი, როგორ მიაღწიეს წარმატებას, როგორ კარგად იმუშავეს ამათ მიმართულებით. ასეთი ღონისძიები ხშირად ხდება. ამ ღონისძიებას რაც შეეხება, ამ შემთხვევაში მოდიან წარმატებული ადამიანები, მაგრამ ყვებიან თავიანთი მარცხის ისტორიებს. როგორ ჩაფლავდნენ, როგორ გაუფუჭდათ ურთიერთობა კოლეგებთან, რა არ გაითვალისწინეს, რატომ არ გამოუვიდათ ესა თუ ის პროექტი, ესა თუ ის ინიციატივა, რასაც გეგმავდნენ. ეს არის პრინციპში ღონისძიება მათთვის, ახალგაზრდებისთვის, არა მარტო ახალგაზრდებისთვის, ადამიანებისთვის, რომ გეგმავს, რომ დაიწყოს საქმიანობა, ან უკვე დაიწყო და რაღაცა თვალსაზრისით არ გაუმართლა. ქეთი, გადმოიწვით სპიკერობის საშუალებას ახლა Fuck Up Night-ის ფარგლებში, ოღონ ჩვენ სტუდიაში, და რა იყო ის ჩაფლავების საინტერესო ისტორია თქვენთვის, თუ გახსენდებათ რომელიმე ბარიერი, რომელიც სწორედ Fuck Up Night-ის ფარგლებში გახსენდებათ. ჩვენ ყავდა ორი ღონისძიება უკვე გქონდა Fuck Up Night-ის ფარგლებში და ყავდა ძალიან საინტერესო სპიკერები და მოვისმინეთ ბევრი საინტერესო ჩაფლავების ისტორიები. ეხლა გვაქვს სხვათაშორის მინდა გითხრათ თარიღი ზუსტად, 15-ში არის შემდეგი Fuck Up Night-ი, 15 ივნისს არის 7 ზე. ბილეთების შეძენა შეუძლიათ TicketGiz-ზე, BiletabyGiz-ზე, EventerGiz-ზე. მომხმარებლებს სპიკერებს ჯერ არ ვახმოვანებ, მაგრამ 4 ძალიან საინტერესო. მე ამას შენგან არ ველოდი. 4 ძალიან საინტერესო სპიკერები. გვერდზე დღეიდან ვიწყებთ და ანონსებას სპიკერების და ძალიან საინტერესო Fuck Up-ებს მოვისმენთ, ასე რომ ყოველას ჩვენ გვინდა ქეთი ებანოვიძესგან მოვისმინოთ Fuck Up ისტორია. ესე უცებ ახლა ვერ ვიხსენებ, მაგრამ რა. იბაძანა. შემდეგი მოსვლისთვის აუცილებლად მზადები. მოგიყვარს. ქეთი ებანოიძის ჩაფლავების ისტორია. მანამდე შეგვიძლია პალედეტეს ჩაი დავაგემოვნოთ და ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია მოგვიტანა ქეთიმ. ნამდვილად შემიძლია თავმა თქვა, როგორც ყოველთვის გვანებრივებ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტით და მე მინდა სწორედ სოციალური მეწარმეობის პროექტზე გავამახვილო ყურადღება, რას გულისხმობს ეს პროექტი და როგორია ჩართულობა. ეთერს გარეთ საუბრობდით, რომ რეგიონებზე გააკეთეთ განსაკუთრებული აქცენტი და მათი ჩართულობით ინტერესები სწორედ ახლა. რას გულისხმობს მთლიანად პროექტი? პროგრამა არის Social Impact Award-ი, რომელიც არის საერთაშორისო პროგრამა და 25 ქვეყანა არის ჩართული მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენ უკვე მეორე წელია ვახორციელებთ ამ პროგრამას, რომელიც მიზნად ისახავს ახალგაზრდების გააქტიურებას სოციალური ბიზნეს მიმართულებით. ანუ ვაძლევთ საშუალებას ახალგაზრდებს, რომ წამოიწყონ სოციალური ბიზნესი. წელს კარგი მაჩვენებელი გქონდათ ძალიან. გარდა იმისა, რომ თბილისში ჩავატარეთ ვორკშოპები, გავედით რეგიონებში, როგორც აღნიშნე, ვიყავით თელავში, ვიყავით ბათუმში, ვიყავით რუსთავში. საერთო ჯამში 200-მდე სტუდენტი ჩაერთო ვორკშოპებში, რომელიც იყო აბსოლუტურად უფასო, სამდღიანი ძალიან დატვირთული ვორკშოპები, რომელმაც მისცა საშუალება ახალგაზრდებს, რომ უკვე საკონკურსო განაცხადები მოემზადებინათ უფრო მაღალ დონეზე. შემოვიდა ძალიან საინტერესო აპლიკაციები სოციალური ბიზნესების მიმართულებით. როგორია გამორჩეული აპლიკაციები?
გუნდით, ჩვენმა ჟიურიმ იმუშავა და შეარჩია 6 ფინალისტი გუნდი, 6 საუკეთესო აპლიკაცია და ძალიან საინტერესო თემებს ეხება ეს აპლიკაციები და მუშაობენ ასე ვთქვათ ძალიან აქტუალური სოციალური პრობლემების გადაჭრაზე. მაგალითისთვის შეგვიძლია ავიღოთ აირადი, არის ესეთი პროექტი, რომელიც ამზადებს მაჯის საათს, რომელიც ზომავს ჰაერის დაბინძურებას. და შენ ყოველთვის ხარ საქმის კურსში და უშოთ ამა თუ იმ ადგილას რა დონეზეა ჰაერი დაბინძურებული. თუ მაჯაზე საათი გაქვს მორგებული. და თანაც საათი გაქვს ძალიან ლამაზი ხელზე მორგებული. ანუ კომპლექსური პროექტი არის. გვაქვს კიდევ ერთი სამაგიდო თამაში ჩუ, რომელიც მიზნად ისახავს ჟესტების ენის პოპულარიზაციას და თანაც თვითონ თამაში არის ძალიან სახალისო, მეხსიერების გაუმჯობესებაც ემსახურება და მნიშვნელოვანი არის ეს პროექტიც, რომ მოხდა. ძალიან გვინდოდა და შარშანაც იყო ეს პროექტი, მაგრამ ვერ გავიდა ფინალისტებში და ესეც იყო კიდევ ერთი სტიმული დანარჩენებისთვის, რომ გვეთქვა, რომ არ უნდა დაყაროთ ფარხმალი, ესე ისე ფაკაპის მიმართულებას ვუბრუნდები. ანუ ყველაფერს აერთიანებს ჩაჭურები აქვს თემებზე, რომ ჩუ უკვე გავიაროთ სტუდიაშიც მომდევნო გადაცემების დროს ერთობლივად. გვაქვს კიდევ ერთი პროექტი გამო, ეს არის მობილური აპლიკაცია, რომელიც ერთი მიმართულების მქონე მგზავრებს აძლევს დამგზავრების საშუალებას და ესეც არის ერთგვარი სტიმული იმისთვის, რომ შევამციროთ ქალაქში გამონაბოლქვი და ნაკლებმა მანქანა მიაროს. გვაქვს კიდევ პროექტი Charity City, რომელიც გაერთიანებს, ეს იქნება საქველმოქმედო პლატფორმა, სადაც ხშირად გსმენთ რა Facebook-ზე დავეხმაროთ ამ ადამიანს, დავეხმაროთ სხვადასხვა მიმართულების განცხადებებს და ეს იქნება რაღაც ერთიანი პლატფორმა, რომელიც თავს მოუყრის ამ ყველაფერს და უფრო სისტემური და ისეთი გრძელვადიანი გეგმები ექნებათ. ჩვენი პროექტია კიდევ სოციალური კაფე და ძალიან გაგვეხარდათ, რომ წელს ფინალისტებში მოხდნენ რუსთავიდან ახალგაზრდები და სწორედ ეს სოციალური კაფე გაიხსნება ქალაქ რუსთავში და ეს არ იქნება მხოლოდ კაფე, აქ ძალიან საინტერესო ღონისძიებები ჩატარდება კულტურული თუ სოციალური საკითხების განხილვის მიზნით და ასე შემდეგ. ქეთი, სანამ მოვა ჩვენთან გადაცემაში, ყოველთვის ვემზადები იმისთვის, რომ არ შეუშალო ხელი, იმიტომ რომ ჩვეულებრივად შეიძლება დაიდგას ესეთი ტრიბუნა და ძალიან ბევრი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგოც. რაც თავარია, ეს ყველაფერი ძალიან საინტერესო და არ მინდა ჩართულობით ხელი შეგიშალოთ. იმდენად ბევრი პროგრამა და პროექტი გვაქვს ახლა განსახილველი და მინდა მოვასწროთ. ამიტომ აუცილებლად მინდა გადავიდე სამიზე, რომელიც ნამდვილად საამაყოა და აუცილებლად მინდა გაიგოს ჩვენმა მაყურებელმა. საერთაშორისო სამიტი ტარდება საქართველოში. რატომ არის მნიშვნელოვანი ეს სამიტი და რა ისტორია უძღვის მას უკვე წინა წლებში? ესე იგი, Social Impact Award-ის პროგრამის კულმინაცია არის ეს საერთაშორისო სამიტი, სადაც 25-ვე ქვეყანაში გამარჯვებული გუნდი თავს იყრის ერთსა და იმავე ადგილას. როგორც წესი, სამიტი ტარდებოდა ხოლმე ვენაში, გასულ წელს იყო ბელგრადში და საორგანიზაციო ჯგუფმა გადაწყვიტა, რომ ყოველ წელს ცვალოს ლოკაცია სამიტის. წელს იყო კონკურსი გამოცხადებული, ჩვენ გავაკეთეთ განაცხადი და ვითხოვეთ, რომ ჩვენ ძალიან გვინდა, რომ სამიტი ჩატარდეს თბილისში და ჩვენ ესეთი მყარი არგუმენტები მივაწოდეთ, რომ მოკლედ მოვიპოვეთ ეს სამიტის ჩატარებული ლიცენზია. ეს ნიშნავს იმას, რომ 2018 წლის 6 ნოემბერს თბილისში თავს მოიყრის 200-მდე ახალგაზრდა სოციალური მეწარმე, ერთი რომ ნიშნულოვანია იმისთვის, რომ ჩვენ ქართულ ახალგაზრდებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ გაი ზიარონ მათი გამოცდილება, იმიტომ რომ სოციალური მეწარმეობა ნელ-ნელა უფრო და უფრო იქოქება ჩვენს ქალაქში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო მაგალითებიც გქონდეს, ამიტომ ახალგაზრდებს ექნებათ მან ამ სამიტის ფარგლებში დამატებითი მენტორინგის საშუალება, ჩამოდიან უცხოელი მენტორები, კოორდინატორები, ძალიან საინტერესო სესიები გვექნება. ერთი რომ ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი, მეორე რომ მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის, რომ ეს 200 ახალგაზრდა, რომელიც არის ძალიან აქტიური, გეგმავს საინტერესო ბიზნესების წამოწყებას, რომ გაეცნენ ჩვენ გარემოს, გავაგებ ვინოთ, რომ ჩვენს ქვეყანაში ძალიან კარგი ბიზნეს გარემოა, რომ ძალიან ადვილია ჩვენთან ბიზნესის წამოწყება. რა ვიცით, იქნებ რომელიმე მაწერა ჩვენს ქალაქში გადაწყვეტა. კიდევ ერთხელ აღნიშნოთ, 6-10 ნოემბრის ჩათვლით გამართება საქართველოში პირველად ეს სამიტი და ეს არის რა თქმა უნდა Impact Tbilisi-ის დამსახურება, როგორც სხვა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტის დამსახურება და ღონისძიების სერია. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პროექტი შეხვედრა ელჩებთან. მე არ ვიცი, არ მინდა გამომრჩეს არაფერი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, დღეს ვერ შევძლებთ ამ უმწურავად ცხადია საუბარს თქვენ უამრავ ჩამონათვალ პროექტებზე, რომელიც გაგრძელდება, რომლის განხილვაც ცხადია ქალების ნარატივის არეალში. შეხვედრა ელჩებთან კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც ასევე დღევანდელ გადაცემაში მინდა მოახვედროთ. რა სემსახურება და რა დამატებით ბენეფიტებს და შესაძლებლობებს აძლევს ახალგაზრდა? ჩვენ ეს შეხვედრების სერია დაიწყეთ გასული წლის ოქტომბერში. ეს ნიშნავს იმას, რომ დაახლოებით 8 ელჩი უკვე ყავდა სტუმრად მოწვეული. თვეში ერთხელ ტარდება ეს სერია. არის ყველასთვის ღია და თავისუფალი დასწრება. ჩვენ გვქნით
არაფორმალურ პლატფორმას, იმიტომ რომ როგორც წესი ელჩებთან შეხვედრის საშუალება აქვს რაღაცა განსაკუთრებულ წოულებებზე და რიგით სტუდენტებს, ახალგაზრდებს არ აქვს შესაძლებლობა რომ გაეცნონ საელჩოების სხვადასხვა პროგრამებსა და პროექტებს. ეს არის პლატფორმა, სადაც მათ შეუძლიათ უშუალოდ პირადად შეხვდნენ ელჩებს, დასვან მათთვის საინტერესო შეკითხვები, გაიგონ არსებული პროგრამებისა და შესაძლებლობის შესახებ, რომელსაც როგორც წესი ძალიან ხშირად საელჩოები აძლევენ ქართველ ახალგაზრდებს. ამიტომ მნიშვნელოვანია ეს პლატფორმა და ძალიან აქტიურად არიან ახალგაზრდები ჩართულები ყოველ თვე ფაქტურას. შენს ყველა სიტყვაზე თქვენი ახალი პროექტი მახსენდება და ღიაზე გამახსენდა კიდე ერთი პროექტი ენთერის ფარგლებში, რო კრეატიული განვითარების ცენტრთან ერთად ორგანიზებული ასევე მნიშვნელოვანი პროექტი და ესეც დაგვიანოსეთ კეთისთან ერთად ყოველთვის მინდა მასზე საუბარი, თუმცა არასდროს არ გვჭირდება დრო რომ მისი პორტფელი შევქნათ ოდესმე, დადგება ის დრო რომ კალების ნარატივში მხოლოდ კეთი ეპანეზეზე ვისაუბრებთ. ენთერის შესახებ ორი შეხედვა დაგეგმეთ. ენთერი არის პლატფორმა, რომელიც კრეატიული განვითარების ცენტრთან ერთად იმპაქტაბაც მიიღო მისი დაფუძნებაში მონაწილეობა. ეს არის პლატფორმა სტარტაპებისთვის და შედგება რამდენიმე ნაწილისგან. ეს არის მენტორის საათები, ანუ ყველა სტარტაპს, ყველა ახალგაზრდა ბიზნესმენს, რომელიც ეხა დაიწყო საქმიანობა, აქვს საშუალება რომ ქონდეს თავისი პირადი მენტორ საათი იმისათვის რომ მენტორთან იმუშაოს და მიიღოს საინტერესო რჩევები. ეს პლატფორმა ასევე მოიაზრებს არაფორმალურ შეკრებებს, სადაც ლუდის, ღვინის თანხლებით სტარტაპები იკრიბებიან და ცვლიან ერთმანეთში იდეებს. ეს იგივე პლატფორმა მოიაზრებს შეხვედრას დონორებთან და ფონდებთან, რომელიც ხშირად ახალგაზრდები სათანადოდ ვერ ეცნობიან არსებულ შესაძლებლობებს. ამიტომ ჩვენ ვაძლევთ მათ პლატფორმას, სადაც მოდიან დონორები, სხვადასხვა ფონდები, სხვადასხვა ორგანიზაციები და აცნობენ ახალგაზრდებს იმ დაფინანსების წყაროებს, რომელსაც ორგანიზაციები სხვადასხვა პროექტების ფარგლებში იძლევენ. ასე რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ინტერაქცია. წარმოიდგენია რამდენ ადამიანზე ზრუნავს თეთრის განმავლობაში და ახლაც გადაცემაში სტუმრობისას ასევე ზრუნავს უამრავ ადამიანზე. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო კეთი იმ მოტივაციისთვის და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტების ორგანიზებისთვის, რომელიც ასე ადულად არ მოიპოვება, საკმაოდ რთული სამუშაოები ამისთვის ჩასატარებელი და Impact Hub თბილისის ბრავო, ყოველთვის ისმის ხადია ჩემს გადაცემაში და არაერთხელ გავიგებთ კიდე. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობებისთვის, იმისთვის რომ ჩვენს მაყურებელს გავაგებინეთ კიდევ მორი კიდე მნიშვნელოვანი შესაძლებლობები და პირობად დავტოვოთ ახლა გადაცემაში ქალების ნარატივი რომ ოდესმე დადგება ის რომ რაც თქვენს პირად პორტფოლს შევქმნით კეთი. დავტეთ ეს პირობა და აუცილებლად გვესტუმრებით ამ საქმითაც და მნიშვნელოვანი გამოცდილებით ლების გაზიარებითაც ცხადია. კეთია ბანოიძე Impact Hub თბილისის თანადამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, მამოტივირებელი და პოზიტიური ნარატივით ნამდვილად ასეთი იყო ორშაბათის ქალების ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური საკითხების განხილვით, მნიშვნელოვან და მომგებიან ორშაბათს გისურვებს დროებით.